მთელი ბალკანეთის მწერები ჩემს მანქანაზეა შემკვდარი და ამიტომაც უნდა გავრეცხო. ბარათით გადახდა შეგეძლია მანქანის სამრეცხაოში. გადახდის მერე ტოკენებს გაძლევს და მაგ ტოკენებით რეცხავ. სათითაოდ წერია რა უნდა გავაკეთო რის მერე. ახლა ჩავაგდებ და მივუთითებ ამას. წყალგარეული ქაფია. არ დამსვა რო. ბორბლებში შიგნით კარგად შეასხი, წინა ცხვირი კარგად გამირეცხე, სულ მკვდარი მწერები არის ზედ. ზედ შეგვასხა, რა უბედურებაა. სანამ ის რეცხავს, ძლივს ვხედავდი, ვერაფერს ვერ ვხედავდი, ვარაუდით ვატარებდი მანქანას. შემხმარია. რა მაგარია რომ ეს ჯაგრესი აქ არის და გვხვდება ჩვენთან სამრეცხაოებში არსად არ არის, ან თუ არის მეორე დღეს აღარ არის ხოლმე. ხურდას რო ჩააგდებ, დაწყებასაც შენირჩევ და შეგიძლია დაასტოპო კიდეც. საქართველოში მაგაშიც იპარავენ წამებს. წყლით რეცხვაზე გადავედით. ის არ ტყევა. რა ხანია ეს მანქანა ასე სუფთა არ მინახავს. მანქანა გავრეცხეთ 5 ლარად. აუცილებლად ვწმენდთ და ესეც მტვერსასრუტისთვის. ძლიერი მტვერსასრუტია? ნორმალური არის, ძალიან მაგარიც არ არის. იქამდე არომატიზატორს შევაპყურებ. მტვერსასრუტთან ერთად აქვს ბორბლების გასაპრიალებელიც. უნდა დავტესტო. ვაუ. გარედან, ნუ. ფურას სუნი აქვს. ნახოთ ერთი არც გააპრიალებს. იმედია სწორად გავაკეთე. უმაგრესად გააპრიალა ბორბლები. მანქანის ქვეშ ვიპოვეთ ფული. 2 ლარი ვიპოვეთ.